უკანონოდ დამაკავეს, შენობაში არ შემიშვეს. 48 საათი გამაჩერეს იზოლატორში. დამაკავეს. ამ შენობასთან მაკავშირებს მე უკანონო დაკავების ისტორია. ეს არის შენობა, სადაც მე და ჩემი მეგობარი შევედით, თუმცა არ შევპარულვართ, რადგან ღია იყო და 2020 წლის არჩევნებს ვაპროტესტებით. ჩვენი სიტყვის გამოხატვის თავისუფლებისთვის, გვინდოდა რომ სხვა ადამიანებისთვის მიგვეცა სიგნალი. რა დროსაც მოხდა ჩვენი უკანონო დაკავება, 48 საათი გაგვაჩერეს სანტრედის იზოლატორში, რატო გადაგვიყვანეს აქიდან დღემდე ჩვენთვის უცნობია და ქუთაისში რატო არ გაგვაჩერეს, ეს ყველაფერი რომ ჩვენ უკანონოდ ვიყავით დაკავებული და ადასტურა სასამართლომაც, თუმცა აქ მნიშვნელოვანია ის რომ პოლიციამ კარგად იცოდა რომ ისინი უკანონოდ გვაკავებდნენ, მათ არ ეკნებოდათ არც ერთი მტკიცებულება სასამართლო პროცესზე, მაგრამ მათ ეს გამოიყენეს ადამიანების დასაშინებლად. ეხა ვიმყოფებით ზუსტად იმ ადგილზე, სადაც მოხდა ჩემი დაკავება. ჩემი პროტესტის მიზეზი იყო ის, რომ ქუთაისის არალეგიტიმური მერი სოსო ხახალეიშვილი, რომელიც ქუთაისელებს არაურჩევია, ეს ადამიანი აპირებდა ხელფასის მომატებას. სამი დღე ვიყავი დაკავებული, ნუ მაქსიმალურად რაც გაუშვა კანონმა. სამი დღის შემდეგ მოხდა პირველი სასამართლო სხდომა იყო, შემდეგ მეორე და მესამე სხდომაზე უკვე გამომიტანეს გამომართლებელი განაჩენი, რადგანაც უკანონოდ მოხდა ჩემი დაკავება, არ მოხდა განმარტება ჩემი უფლებების, არ მოხდა არც გაფრთხილება სიტყვერი არანაირად და სრული უფლება მქონდა იმის, რასაც ვაკეთებდი. მე მინდოდა შეესვლა საგრძნობლად სხდომაზე. გვაკავებენ, რომ რაც შეიძლება ნაკლებმა ადამიანმა გამოხატოს თავისი აზრი, ვცდობ რომ გაგვაჩუმონ და უფრო მეტ ადამიანს შეეშინდეს. თუმცა ამით ნამდვილად ვერ შეგვაშინებენ და ყველა დაკავებას ყოველთვის მოყვება უკუჩვენება, რომელიც გაზრდის პროტესტს და გაზრდის მუხტს და ადამიანებს, რომლებიც გამოხატავენ ამ პროტესტს უშუალოდ გარკვეულ დროს შემდეგ. ჩვენ დემოკრატიულ სახელმწიფოს ვაშენებთ, ამიტომ გონიერ ხელისუფლებას უნდა უხაროდეს მეტი სამოქალაქო აქტივისტი მის ქალაქში, იმიტომ რომ დემოკრატიულ სახელმწიფოში ძალიან მნიშვნელოვანია რომ ადამიანებს ჰქონდეთ შესაძლებლობა გამოხატონ თავისი აზრი.